მე ვარ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მკვლევარი და ჩემი კვლევის სფეროს წარმოადგენს გრიპი. გრიპი ხშირად არ ითვლება სასიკვდილო დაავადებად, თუმცა მან შესაძლებელია გამოიწვიოს კატასტროფული შედეგი. 1918 წელს პირველი მსოფლიო ომის დასასრულს სამყაროს მოევლინა გლობალური მკვლელი, რომელმაც 40-დან 50-მდე მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ეს მკვლელი გახლდათ გრიპის გლობალური პანდემია, რომელსაც ესპანური გრიპი ეწოდა, რადგანაც ითვლებოდა, რომ იგი მსოფლიოში სწორედ ესპანეთიდან გავრცელდა. Грипи адвилат გადამდები და ავადება, რომელიც სწრაფად ვრცელდება ადამიანებში. ინფიცირებული პირების ხვლისა და ცემინებისას ვირუსის შემცველი წვეთოვანი ნაწილაკები ხვდება გარემოში, ხოლო მათგან დაბინძურებულ საგნებთან კონტაქტისას შესაძლებელია ჯანმრთელი პირების დაავადება გრიპის ვირუსით. 1918-20 წლებში კაცობრიობა იცულებული იყო ამ პანდემიას იმ დროისთვის არსებული საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შეზღუდული შესაძლებლობებით შეხვედროდა. 20 საუკუნის ბოლოსა და 21 საუკუნის დასაწყისში დაფიქსირდა გრიპის სხვა პანდემიები. ამჟამად არსებობს შემდგომი პანდემიის წარმოშობის საფრთხე. 2009 წლის აპრილში მექსიკაში გაჩნდა გრიპის ვირუსის ახალი ქვეტიპი, თუმცა ექსპერტები ვარაუდობდნენ, რომ გრიპის პანდემია დაიწყებოდა აზიაში. გრიპის ვირუსების ღრმად შესწავლის მიუხედავად, დღეისათვის შეუძლებელია ახალი პანდემიის პროგნოზირება, თუ სად და როდის დაიწყება ის და რომელი ქვეტიპი იქნება მისი გამომწვევი, რადგან გრიპის ვირუსები მუდმივად განიცდიან მუტაციას. 2009 წლის აპრილში მექსიკაში დაფიქსირებული ახალი გრიპის ვირუსი იდენტიფიცირებული იყო როგორც A-ტიპის გრიპის H1N1 ქვეტიპი. იგივე ქვეტიპის ვირუსი, რომელიც აღმოჩენილი იყო 90 წლის წინ ესპანური გრიპის პანდემიისას. სავარაუდოდ პირველად ეს ვირუსი ღორიდან ადამიანზე, შემდგომ მსოფლიოს მასშტაბით კი ადამიანიდან ადამიანზე გავრცელდა. წელიწად-ნახევრის შემდეგ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ H1N1 გრიპის ქვეტიპით გამოწვეული პანდემია დასრულებულად გამოაცხადა, თუმცა ამ უკანასკნელმა ცხადყო, რომ პანდემია შესაძლოა დაიწყოს ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ადგილას. გრიპის ვირუსის H1N1-მა ქვეტიპმა იმსხვერპლა დაახლოებით 200,000 ადამიანის სიცოცხლე, რომელთა დიდი ნაწილი ახალგაზრდა იყო და არ მიეკუთვნებოდა აქამდე არსებულ რისკ ჯგუფებს. გრიპი წარმოადგენს საზოგადოებრივი ჯანმრთელობისათვის ძალზედ მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც ყოველწლიურად ახდენს ზემოქმედებას მილიონობით ადამიანის ჯანმრთელობაზე, იწვევს ავადობის, ჰოსპიტალიზაციის და მსოფლიო მასშტაბით გარდაცვალების ბევრ შემთხვევას. პანდემიის რისკის გარდა, გრიპის სეზონური ეპიდემიები წარმოადგენენ დაავადების ყოველწლიურ ტვირთს, განსაკუთრებით ცივი სეზონებისას ჩრდილოეთ და სამხრეთ ჰემისფეროებში და მთელი წლის განმავლობაში ტროპიკულ ზონებში. გამოთვლილია, რომ სეზონური ეპიდემიები ყოველწლიურად იწვევს 3-დან 5 მილიონამდე დაავადების მძიმე შემთხვევას და დაახლოებით 250,000-დან 9 მილიონამდე გარდაცვალებას. ეპიდემიის პიკის დროს არის დღეები, რომლის დროსაც გვიწევს გრიპის სიმპტომების შესახებ ხშირად დასმულ შეკითხვებზე პასუხის გაცემა. ზოგჯერ ყოველი სამი ვიზიტორი სწორედ ასეთ შეკითხვებს უმს. როგორც წესი, ეს სეზონის დასაწყისში, ნოემბრიდან დეკემბრამდე ან თებერვლიდან მარტამდე ხდება. ვირუსის გავრცელების შეზღუდვისათვის ხვლისა და ცემინებისას აუცილებელია ცხვირისა და პირის დაფარვა და ხელების ჰიგიენის კარგი პრაქტიკის დანერგვა. გრიპი ვრცელდება ჰაერწვეთოვანი გზით, რომელიც წარმოადგენს დაავადების გადაცემის ყველაზე სწრაფ გზას. ყოველთვის, როცა ვირუსით ინფიცირებული პირი ახველებს ან აცემინებს, ხდება ათობით ათასი წვეთოვანი ნაწილაკის გარემოში გამოთავისუფლება, რომელთა უმცირესი ნაწილაკით შესაძლოა შეიცავდეს ასობით ვირუსს. ნაწილაკებმა შესაძლოა ცხვირის ან პირის გავლით შეაღწიონ სხვა ორგანიზმში და კონტაქტში შევიდნენ სასუნთქი გზების ლორწოვან გარსებთან. ვირუსის ზედაპირზე არსებულ ცილას შეუძლია მიემაგროს ჯანმრთელი უჯრედის ზედაპირს. მას შემდეგ, რაც ვირუსი მიემაგრება უჯრედს, იგი რამოდენიმე წამში შეაღწევს მასში. შემდგომ იწყებს გამრავლებას და ათასობით თავისნაირ ვირუსს წარმოქმნის. ამ პროცესის შედეგად გამოფიტული უჯრედი ძალზედ სუსტდება და საბოლოოდ კვდება.
შედეგად ხდება გამრავლებული ვირუსების გამოთავისუფლება, რომლებიც ახდენენ მეზობელი უჯრედების ინფიცირებას ან ბრუნდებიან სასუნ გზებში, რის შედეგადაც ვითარდება ანთებითი პროცესი და ზიანდება ლორწოვანი გარსი. აღნიშნული პროცესი აადვილებს სხვა პათოგენების, მაგალითად ბაქტერიების შეღწევას სასუნ გზებში. ამან შესაძლოა გამოიწვიოს სხვადასხვა ინფექცია, მათ შორის პნევმონია, რასაც თავის მხრივ შესაძლოა მოყვეს ფატალური შედეგი. ინფიცირებული ადამიანის ორგანიზმში მიმდინარე ანთებითი პროცესი იწვევს ხველას ან ცემინებას. ამ დროს ხდება ვირუსის გამოყოფა გარემოში, რაც წარმოადგენს ჯანმრთელი პირების დაინფიცირების პოტენციურ საფრთხეს. აღნიშნული პროცესი იწვევს ვირუსის მასებში გავრცელებას. გრიპის ძირითად სიმპტომებს მიეკუთვნება მაღალი ტემპერატურა, ხველა, თავის ტკივილი, კუნთებისა და სახსრების ტკივილი, ზოგადი სისუსტე და სურთო. ჯანმრთელ ადამიანებში აღნიშნული სიმპტომები, როგორც წესი, ქრება ერთი ან ორი კვირის განმავლობაში და არ საჭიროებს სამედიცინო დახმარებას. მეცნიერები კვლავ ცდილობენ იმის დადგენას, თუ რატომ იწვევს გრიპი ზოგ ადამიანში მსუბუქად მიმდინარე დაავადებას, ხოლო დანარჩენებში ძიმეს, რომელიც შეიძლება ლეტალური გამოსავლითაც დასრულდეს. არსებობს გრიპის ვირუსის სამი ტიპი, A, B და C, რომლებიც მუდამ განიცდიან მუტაციას. A და B ტიპის ვირუსი ყოველწლიურად იწვევს ეპიდემიას, ეგრეთ წოდებულ სეზონურ გრიპს, ხოლო C ტიპის ვირუსი უფრო მსუბუქად მიმდინარე დაავადებას იწვევს და ეპიდემიების გამოწვევის უნარი არ გააჩნია. A ტიპის გრიპის ვირუსი იყოფა ქვეტიპებად, როგორებიცაა მაგალითად H1N1, H3N2, H5N1 ან H7N9. აღნიშნული სახელწოდებების მიიჭება ხდება ვირუსის ზედაპირზე არსებული პროტეინების, ჰემაგლუტინინის H და ნეირამინიდაზას N ტიპის მიხედვით. ასოების შემდეგ მოყვანილი ციფრები ამ პროტეინის ქვეტიპის აღმნიშვნელია, რომელიც მათი აღმოჩენის შესაბამისად თანმიმდევრულად იქნა დანომრილი. H და M პროტეინი მუდამ განიცდის ცვლილებას, რაც ახალი ვირუსის წარმოქმნით მთავრდება. მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ 1918 და 2009 წლის პანდემია გამოწვეული იყო ერთი და იგივე ქვეტიპით, H1N1, ისინი ძალიან განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგან. თუ B გრიპის ვირუსი მხოლოდ ადამიანებს აავადებს, A ტიპის ვირუსები ცირკულირებს როგორც ადამიანებში, ისე ცხოველებში. იგი აღმოჩენილია წყლის ფრინველებში, შინაურ ფრინველებში, ცხენებში, ღორებში და ზოგჯერ ისეთ გარეულ ძუძუმწოვრებშიც, როგორიცაა სელაპი და ვეშაპი. ვირუსი ძირითადად წყლის ფრინველებშია გავრცელებული, თუმცა როდესაც იგი შინაურ ქათმებსა და ინდაურებს აავადებს, სიკვდილიანობის მაჩვენებელი 50% შეიძლება ასწდეს. A ტიპის გრიპის ვირუსს შეუძლია სახეობრივი ბარიერების გადალახვა და მაგალითად ფრინველებისგან ღორებში გავრცელება. აღნიშნული თვისებიდან გამომდინარე, მათ შეუძლიათ ადამიანის დასნებობნება, რის შედეგადაც ვითარდება პანდემიები, რაც საბედნიეროდ იშვიათად ხდება. ამჟამად ადამიანებში ცირკულირებს A ტიპის ვირუსის მხოლოდ ორი ქვეტიპი, რომლებიც სეზონური გრიპის ეპიდემიებს იწვევენ. დაავადების ცხოველური რეზერვუარიდან ადამიანებში გავრცელება შეიძლება პირდაპირი და არაპირდაპირი გზით მოხდეს. არაპირდაპირი გზა გულისხმობს ვირუსის ერთი ცხოველური რეზერვუარიდან მეორეში გავრცელებას პირდაპირი გზით, მაგალითად ღორებში, რის შედეგადაც ვირუსი განიცდის ადაპტაციას მანამ, სანამ შეძლებს ადამიანის ინფიცირებას. ვირუსის გავრცელება ასევე შეიძლება გენეტიკური გადარჩევის გზით მოხდეს. გრიპის ვირუსის გენეტიკური ინფორმაცია ჩაწერილია 8 ცალკეულ გენეტიკურ სეგმენტზე. გენეტიკური გადარჩევა შეიძლება განვითარდეს მაშინ, როდესაც გრიპის ორი სხვადასხვა ქვეტიპი ერთდროულად აინფიცირებს ორგანიზმს. ამ დროს ისინი შეიძლება ერთდროულად გამრავლდნენ ერთსა და იმავე უჯრედში და წარმოქმნან ახალი ვირუსი, რომელიც ორივე მშობელი ვირუსის გენურ სეგმენტებს შეიცავს. 1957 წელს მომხდარმა პანდემიამ, რომელიც ადამიანის გრიპის ვირუსის და ფრინველის გრიპის ვირუსის გენეტიკური გადარჩევით დაიწყო, 2 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა მთელს მსოფლიოში.
სხვა ტიპის არც ერთ ვირუსსა თუ პათოგენს არ აქვს შესაძლებლობა ისე სწრაფად განიცადოს ევოლუცია, როგორც ეს გრიპის ვირუსს შეუძლია. დამატებით, მას სახეობებს შორის გავრცელება შეუძლია, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ძალიან რთულია იმის წინასწარ განსაზღვრა, თუ საიდან იწყება შემდეგი პანდემია, როგორ გავრცელდება ის და რამდენად დამაზიანებელ შედეგებს მოიტანს. გამომდინარე იქიდან, რომ გრიპის ახალი ვირუსები ხშირად განსხვავდება იმ ვირუსებისგან, რომლებიც წინა წლებში ცირკულირებდნენ, ის პირები, რომლებსაც გადატანილი აქვთ დაავადება ან ჩატარებული აქვთ გრიპით ვაქცინაცია, შეიძლება არ იყვნენ დაცული მიმდინარე წელს ცირკულაციაში მყოფი ვირუსით დაინფიცირებისგან. Сезонურ გრიპს რისკ ჯგუფებში, მათ შორის ხანდაზმულებში, ორსულებში, ხუთწლამდე ბავშვებსა და ქრონიკული დაავადების მქონე პირებში ძიმე ავადობისა და სიკვდილის გამოწვევა შეუძლია. აღნიშნულ ჯგუფებში ვაქცინაცია ყოველწლიურად უნდა ჩატარდეს. მე მსურდა გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით აცრის ჩატარება, იქიდან გამომდინარე, რომ დიაბეტი მაქვს. ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია წლების განმავლობაში ატარებს გლობალურ ზედამხედველობას გრიპზე, რომლის ფარგლებშიც მთელი მსოფლიოს ათასობით მეცნიერი რეგულარულად აწარმოებს მათ მიერ მოპოვებული მონაცემების გაცვლას და მათი წარმომადგენლები წელიწადში სულ ცოტა ორჯერ მაინც ხვდებიან ერთმანეთს, რათა იმსჯელონ იმაზე, თუ რომელი ვირუსი შეიძლება წარმოადგენდეს ყველაზე დიდ საფრთხეს გრიპის შემდეგ სეზონზე. Two key objectives of the work that the global surveillance გლობალური ზედამხედველობის ქსელს ორი ძირითადი მიზანი აქვს: წლიდან წლამდე მოცირკულირე ვირუსების მონიტორინგი, რაც ვაქცინის შემცველობაში შემავალი ვირუსების შერჩევას განაპირობებს, და მეორე, ახალი ვირუსების სწრაფი აღმოჩენა, რომელთა ნაწილსაც შეიძლება პანდემიის გამოწვევის უნარი გააჩნდეს. როდესაც 2015 წელს მეცნიერებს შევხვდი, ისინი H7N9 ქვეტიპის ახალ ფრინველის ვირუსზე ამახვილებდნენ ყურადღებას. ადამიანები ამ ვირუსით შინაურ ფრინველთან ექსპოზიციის შედეგად ინფიცირდებოდნენ და მიუხედავად იმისა, რომ ეს ვირუსი შინაურ ფრინველებს არ ასნებოვნებს, ადამიანთა უმრავლესობას ძიმე დაავადება განუვითარდა. ჯერჯერობით არ არის აღმოჩენილი H7N9 ვირუსის ადამიანიდან ადამიანზე გადაცემის ყარი მტკიცებულება. ისეთ იშვიათ შემთხვევებში, როდესაც ცხოველიდან გავრცელებული ვირუსი იძენს ადამიანიდან ადამიანზე გავრცელების უნარს, შესაძლებელია პანდემიების განვითარება. გრიპის პოტენციურად დამანგრეველი შედეგები, რომელიც ზემოქმედებს როგორც ადამიანების, ასევე ცხოველების ჯანმრთელობაზე, საჭიროებს ვეტერინარებისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სპეციალისტების ყურადღებას. როგორც წინა წლების გამოცდილება მაჩვენა, გრიპის პანდემიებს შესაძლოა უმძიმესი სამედიცინო, სოციალური და ეკონომიკური შედეგები მოყვეს მთელს მსოფლიოში. One of WHO's very important functions is working with ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მნიშვნელოვან ფუნქციას წარმოადგენს ისეთ ქვეყნებთან მუშაობა და მათი სიმძლავრეების გამყარება, სადაც მათ არ აქვთ ინფორმაცია გრიპის კუთხით არსებული მდგომარეობის შესახებ. 110-ზე მეტ ქვეყანას გააჩნია ეპიზედამხედველობის სისტემა, რომლის დახმარებითაც ხდება ვირუსის იდენტიფიცირება კლინიკური ნიმუშებიდან და ტარდება ეპიდემიოლოგიური ინფორმაციის დეტალური ანალიზი. მაგალითად, 2009 წელს 10 თვის განმავლობაში 1.7 მილიონზე მეტ ნიმუშზე ჩატარდა ტესტირება მთელი მსოფლიოს ლაბორატორიებში. ზოგიერთ ქვეყანაში ხელმისაწვდომია ანტივირუსული პრეპარატები, რომელთა დახმარებით შესაძლებელია დაავადების მკურნალობა და მძიმე გართულებების თავიდან აცილება. თუმცა ვაქცინაცია ყველაზე ეფექტური ინტერვენციაა გრიპის ავადობისა და სიკვდილიანობის შესამცირებლად, და იგი კაცობრიობის ამ არაპროგნოზირებადი საფრთხისგან საუკეთესო დაცვას წარმოადგენს. იმისთვის, რომ მზადდეთ ამ საფრთხესთან გასამკლავებლად, აუცილებელია საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ყველა სპეციალისტის შეთანხმებული ძალისხმევა.